მიღებას, მინდა რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს შევეხო. Პირველი, მინდა დავიწყო იმით, რომ დღეს დილით გაიმართა საკოორდინაციო საბჭოს შეხვედრა, სადაც განხილული იყო არსებული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ქვეყანაში, დედაქალაქში და გადაწყვეტილება იქნა მიღებული თბილისობის ღონისძიებებთან დაკავშირებით. Თქვენ ყველა მიცით, რომ თბილისობა ზოგადად იმართებოდა ოქტომბრის თვის პირველ შაბათ-კვირას და არსებული რეალობიდან გამომდინარე მოგვიწევს ამ ღონისძიებების გადადება. ჩვენთვის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი გახლავთ ადამიანი, ადამიანის სიცოცხლე, მათი ჯანმრთელობის უსაფრთხოება. შესაბამისად, თბილისობის ღონისძიებები იქნება გაუქმებული. ჩვენ გვექნება ჩვენს კულტურის სამსახურთან მუშაობა იმასთან დაკავშირებით, რომ დავგეგმოთ მხოლოდ კონცერტები, რომელიც ლაივ რეჟიმში გადაეცემა და ადამიანებს, საქართველოს მოსახლეობას ექნება შესაძლებლობა ტელევიზიით იხილოს ის კონცერტები, რომელსაც დავგეგმოთ და წარუდგენთ მოსახლეობას. კიდევ ერთხელ მეორებ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანების ჯანმრთელობა და ადამიანის ჯანმრთელობის უსაფრთხოება. შესაბამისად, ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული. შემდეგი თემა მინდა მოგახსენოთ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ წინამთავრობის თემაზეც ვისაუბრეთ ამ საკითხზე. თქვენ იცით, რომ ჩვენ ქალაქში ეტაპობრივად შემოგვაქვს ზონალურ საათობრივი პარკირების წესები. ეს ახალი მიმართულება არის, სიახლე არის ჩვენი ქალაქისთვის, უკვე საპილოტე პროექტები წარმატებით განხორციელდა და უკვე 10 სექტემბრიდან პეკინის გამზირისა და მიმდებარე ქუჩებზე დაინერგება ანალოგიური მიდგომები. თქვენ იცით, რომ ჩვენ რამოდენიმეჯერ მიმართეთ მოსახლეობას, რომ მათ უნდა მიმართონ იქ განთავსებულ საინფორმაციო ჯიხურებს, სადაც ექნებათ შესაძლებლობა საკუთარი ავტომობილები დაარეგისტრირონ, რადგან ამ ქუჩაზე ცხოვრები ადამიანებისთვის, სადაც ზონალური საათობრივი პარკირება შემოდის, ავტომობილების დაყენება იქნება უფასო, ყოველგვარი გადასახადების გარეშე, ხოლო მოსულ სტუმრებს 15 წუთი ექნებათ უფასო, ხოლო ერთი საათი იქნება, საათის ღირებულება იქნება ლარი. გარდა ამისა, პარკირება უფასო იქნება შიშუმოპირთათვის, ვისაც ელექტრომობილები ყავს და ასევე A კატეგორიის ტაქსის მძღოლებისთვის, სადაც სპეციალური სივრცეები იქნება განკუთვნილი. ეს რეფორმა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ, რა თქმა უნდა, მთელი ქალაქის მასშტაბით ვაპირებთ ამ პროექტის განხორციელებას. როგორც საუბრის დასაწყისში გითხარით, საპილოტე პროექტმა კონკრეტულ იმ ქუჩებში, სადაც უკვე დავიწყეთ აღსრულება, ეს არის კოტე აფხაზის ქუჩა, ეს არის ორბელიანის მოედანი და მიმდებარე ქუჩები, ძალიან წარმატებით მიმდინარეობს ეს პროექტი და ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ქალაქის ყველა რაიონში დაინერგება, თუმცა რაიონების მიხედვით იქნება განსხვავებული ტარიფები პარკირების. შემდეგი თემა ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ იცით, რომ ჩვენთვის სატრანსპორტო პოლიტიკა, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება, რაზეც უკვე დიდი ხანია მუშაობთ. პირველივე დღიდან, რაც კი დავიწყეთ მუშაობა ამ მიმართულებით, ჩვენ მქონდა ჩვენი ხედვა, რომელიც წინასაარჩევნოდ წარუდგინეთ საზოგადოებას, თუ რა უნდა გაკეთდეს თბილისში იმისთვის, რომ ეს მიმართულება იყოს მოწესრიგებული. რა თქმა უნდა, ეს არ არის ერთწლიანი და ორწლიანი პროცესი, ამას ჭირდება გარკვეული დრო და მე დარწმუნებული ვარ იმ მიდგომებით, იმ დამოკიდებულებით, რა თქმა უნდა, თბილისში ეს მიმართულება იქნება აუცილებლად მოწესრიგებული. მინდა შევეხო ერთ მნიშვნელოვან თემას, რომელიც ასევე საკმაოდ სენსიტიურია. ჩვენ ვამუშავებთ ტრანსპორტის გენერალურ გეგმას, რომელზეც საერთაშორისო ყველაზე დიდი და ძლიერი კომპანიები მუშაობენ და უახლოეს მომავალში გვექნება სრული სურათი. პარალელურად, თქვენ იცით, რომ ჩვენ კონკრეტულად შეზღუდვები დაუწესეთ ჩვენს ნარჩენების გამტან მანქანებს, რომ დღის საათებში არ იმოძრავონ, განსაკუთრებით ცენტრალურ ქუჩებში და ღამის საათებში მოხდეს ნარჩენების გატანა. ასევე აქტიური კომუნიკაცია მიმდინარეობს სადისტრიბუციო კომპანიებთან, რომ ავტომობილების მოძრაობა გარკვეულ დროში იქნეს, გარკვეულ დროში მოვაქციოთ, თუმცა ამაზე შეთანხმება საბოლოო გვექნება, როდესაც ტრანსპორტის გენერალური გეგმა გვეცოდინება და გვექნება, რადგან დეტალურად იქნება გაწერილი, თუ როგორ უნდა ვიმუშაოთ ამ მიმართულებით. გარდა ამისა, სამარშრუტო ტაქსები, მიკროავტობუსები, თქვენ იცით, რომ ქალაქის ცენტრალურ
ქუჩებზე სერიოზულ პრობლემას წარმოადგენდა, იმიტომ ვისაც სადაც უნდა და იკაჩერებდა და ეს სერიოზულ შეფერხებას, სერიოზულ დისკომფორტს იწვევდა. ამ მიმართულებითაც უკვე კონკრეტული ქუჩები გვაქვს გამოყოფილი, სადაც მიკროავტობუსებს, მიკროავტობუსის მძღოლებს ეკრძალებათ გაჩერებების გარდა სხვა კონკრეტულ ადგილებში მგზავრის აყვანა და ჩამოსმა. ამას, რა თქმა უნდა, ჩვენი სამსახურები აკონტროლებენ და ვინც კი არღვევს, ამას შესაბამისი რეაგირება მოყვება ხოლმე. ასევე მინდა შევეხო ერთ სენსიტიურ თემას. კომუნიკაციებს, ანუ კომპანიები, როგორიც არის მაგალითად თელასი, GVP, გვაქვს ჩვენ გარკვეული პრობლემები იმ თვალსაზრისით, რომ ხშირია შემთხვევები, სადაც ხდება ავარიების შემთხვევაში შეტყობინების გარეშე მუშაობის დაწყება სხვადასხვა კონკრეტულ გზის მონაკვეთებზე, რაც სერიოზულ პრობლემას იწვევს. ამიტომ ეს პრობლემა აუცილებლად უნდა იქნეს მოგვარებული და ვავალებ ირაკლი ბენდელიანს. მე ვიცი, რომ უკვე ჰქონდათ კომუნიკაცია ყველა კომპანიასთან. თუ რაიმე სამუშაოა ჩასატარებელი, ეს ყველაფერი უნდა მოხდეს ღამის საათებში, იმიტომ რომ დღის განმავლობაში სადაც დიდი ნაკადებია, თან მალე სწავლა იწყება. შესაბამისად, ეს დისკომფორტი რო არ შევქმნათ გზებზე, ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ წინასწარ იყოს შეტყობინება, რომ დავიგეგმოთ და ასევე ინფორმაციის მიწოდება, იმიტომ რომ რამოდენიმე დღის წინ კონკრეტულად ბაგების მონაკვეთზე, ბაგებში ამსვლელ გზაზე იყო დაზიანება, GVP-ის დაზიანება, ყოველგვარი შეტყობინების გარეშე დაიწყო სამუშაოები და არ ვიცი, 2-3 საათი შეუძლებელი იყო მანქანით გადაადგილება. ეს წინასწარი ინფორმაცია, რომ მივაწოდოთ მოსახლეობას, რომ ეს დისკომფორტი არ შეუქმნათ ადამიანებს, ჩვეულებრივად დაიგეგმონ, რომ მათ იცოდნენ, რომ ამ გზის კონკრეტულ მონაკვეთზე მიმდინარეობს სამუშაოები, არის შეფერხებები და ის ადამიანი, რომელიც რაღაც საქმეზე მიდის და ვთქვათ, იცის, რომ 10 წუთში უნდა იყოს კონკრეტულ ადგილზე, ის დაიგეგმება და ეცოდინება, რომ ამ კონკრეტულ მონაკვეთზე არის შეზღუდვა და ამ დისკომფორტს ავაცილებთ ადგილობრივ მოსახლეობას. შესაბამისად, ეს კომუნიკაცია არის მნიშვნელოვანი. მე მესმის, შეიძლება იყოს ავარია, იყოს რაღაც გადაუდებელი პრობლემები, მაგრამ ამასაც ყველაფერს სჭირდება დაგეგმა და სჭირდება სწორი მენეჯმენტი, რომ ეს პრობლემები, აი, ძალიან ბევრი შემთხვევა ქალაქის ცენტრში დღის განმავლობაში, პიკის საათებში არის კონკრეტული მონაკვეთები, გაჩერებული ყავთ მანქანა, მიმდინარეობს სამუშაოები და ეს წარმოადგენს ძალიან დიდ პრობლემას. შესაბამისად, ეს ყველაფერი რომ იყოს დარეგულირებული და ჩვენს გარეშე ასეთი სამუშაოები არ უნდა ჩატარდეს და რა თქმა უნდა შესაბამის სამსახურებ მუნიციპალურ ინსპექციას ჩართეთ ამ ყველაფერში, რომ ეს ყველაფერი იყოს როგორც წესი და რიგია, რომ ეს დისკომფორტი არ შევქმნათ გზებზე სამუშაოების გამო. შემდეგი თემა, რაც ასევე მნიშვნელოვანია, ჩვენ სოფელ დიღომში 2 წლის წინ დაიწყეთ საკანალიზაციო ქსელის მოწყობა. თქვენ იცით, რომ სოფელ დიღომი, დიღომში საერთოდ საკანალიზაციო ქსელი არ არსებობდა. ეს არის საკმაოდ დიდი პროექტი და გარკვეული დრო დაჭირდება მთლიანად სოფელ დიღმის დაქსელვას, მრავალწლიანი პროექტია. ესე იგი, ამ პროექტის ფარგლებში სხვადასხვა მისამართზე უკვე განხორციელდა სამუშაოები და ახლაც აქტიურად მიმდინარეობს. მიმდინარე წელს წყალანინების ქსელი სოფელ დიღომში ვაჟა-ფშაველას მეოთხე შესახვევში და გიორგი ბრწყინვალეს ქუჩაზე მოეწყო. გარდა ამისა, გასულ წელს მსგავსი ტიპის სამუშაოები სოფელ დიღმის სხვადასხვა მისამართზე ჩატარდა, მათ შორის ანდრონიკაშვილის ქუჩის ნაწილში, როსტევანის ქუჩასა და კვირაცხოველის ქუჩაზე. ამ დროისთვის საკანალიზაციო ცენტრალურ ქსელის მოწყობის სამუშაოები ბელიაშვილის ქუჩიდან სანდრო ახმეტელის ქუჩის გავლით გიორგი ბრწყინვალის ქუჩამდე ხორციელდება. სამუშაოები ბელიაშვილის ქუჩის მონაკვეთში უკვე დასრულებული არის, ხოლო ახმეტელის ქუჩის მიმართულებით კვლავ გაგრძელდება. ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტის განხორციელება, იმიტომ რომ ადგილობრივ მოსახლეობას აქვს სერიოზული პრობლემა. ნუ, რა თქმა უნდა, ეხა 21 საუკუნეში ცოტა შეიძლება ესეთი რთული იყოს ამაზე საუბარი, მაგრამ ეს არის რეალობა და ამ რეალობას უნდა შევეგუოთ, რომ საქართველოს დედაქალაქში, თბილისში, ერთ-ერთ მჭიდრო დასახლებულ უბანში და საათაშორის ბევრია ასეთი კონკრეტული ადგილები, სადაც საკანალიზაციო ქსელი საერთოდ არ არსებობს. ეს, რა თქმა უნდა, 30 წლის პრობლემაა და შესაბამისად ამ ყველაფერს ჭირდება მოწესრიგება და, რა თქმა უნდა, ეს სამუშაოები მომდევნო წლების განმავლობაშიც გაგრძელდება ისე, რომ მთლიანად ეს პრობლემა დღესასრიგიდან იყოს მოხსნილი. მეორე თემა ასევე მუხიანის აგარაკებს ეხება. იქაც ჩვენ 2 წლის წინ დაიწყეთ სამუშაოების განხორციელება.
26 მაისის ქუჩაზე სულ ახალხანს დასრულდა საკანალიზაციო გარეკსელის მოწყობა, რასაც ადგილობრივი მოსახლეობა ითხოვდა წლების განმავლობაში. მე პირადად ადგილზე ვიყავი, როდესაც გვთხოვდნენ ამ პრობლემის მოგვარებას. ახლად მოწყობილ ქსელზე უკვე 151 ოჯახის დაერთება მოხდა, თუმცა აქაც მთლიანად პროექტი დასრულებული არ არის, გრძელდება სამუშაოები. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ამ კონკრეტულ მონაკვეთზე კლდანის გამგეობა სანიაღრო სამუშაოებს აწარმოებს და ამ სამუშაოების მერე მოხდება მოასფალტება. ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ სამუშაოებს, როგორც გითხარით, მთლიანად გავაგრძელებთ და ყველგან არ დარჩება არცერთი ჩიხი, არცერთი კონკრეტული დასახლება და უბანი, სადაც ეს პრობლემა არ იქნება მოწესრიგებული. ჩვენ, რადგან საუბრობთ მუხიანზე, გლდანზე, მინდა ასევე გითხრათ გლდანთან დაკავშირებით, თქვენ იცით, რომ ჩვენ რამოდენიმე თვის წინ დავასრულეთ ვეკუასა და ხიზანიშვილის ქუჩების სარეაბილიტაციო სამუშაოები, თუმცა პრობლემა არის ის, რომ მიმდებარე ქუჩებიდან, ეს არის მიკრორაიონებში ამსვლელ ჩამოსვლელი ქუჩები, სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. ფაქტურად არცერთ ქუჩაზე სანიაღრე სისტემა არ არსებობს, რომელიც სერიოზულ პრობლემას უქმნის ამ ორ ცენტრალურ ქუჩას. ამიტომ დაგეგმილი არის პირველ ეტაპზე ორი ქუჩის, ბოჭორიშვილისა და კესხოველის ქუჩებზე სანიაღრე სისტემის მოწყობითი სამუშაოები და პარალელურად მიუყვებით ყველა იმ ქუჩას, სადაც ანალოგიური პრობლემა არის, რომ ზოგადად ეს მიმართულება მოვაგვაროთ და მოვაწესრიგოთ. ჩვენ, რადგან ინფრასტრუქტურაზე ვსაუბრობთ, მე მინდა ასევე მოგაწოდოთ ინფორმაცია ჭავჭავაძის გამზირთან დაკავშირებით. ესე იგი, ბოლო დღეების განმავლობაში რამდენიმე ავტოსაგზაო შემთხვევა დაფიქსირდა ჭავჭავაძის გამზირზე. Ну, რა თქმა უნდა, ეხა ვინც ერთხელ მაინც გაიარა ჭავჭავაძის გამზირზე, ხადია ადამიანს უჩდება კითხვა, როგორ შეიძლება ავტობუსი დაეჯახოს კერძო ავტომობილით მოძრავ ძღოლს. ხო, შეუძლებელია, იმიტომ რომ ყველას აქვს თავისი ზოლი, თუ რაღაც სასაულს არაკეთებ და თუ რაღაც სასაულ დარღვევას არ ჩადიხარ, შეუძლებელია ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდეს. მე გაჩვენებთ ეხა კადრებს უბრალოდ, თუ როგორ დარღვევებთან გვაქვს ჩვენ საქმე. აი, არ ვიცი, ეხა შეიძლება გამოჩნდეს, თუ არ და მე პრესასაც დაგირიგებთ. აი, ნახეთ, როგორ, აი კიდევ ვაჩვენებთ, გაჩვენებთ, უბრალოდ საინტერესოა. ავტობუსი მიდის თავის ზოლში. ანუ ტაქსი ხედავთ. ცარიელ ქუჩა არავის არავინ ხელს არ უშლის. ასევე არის კიდევ ერთი. აქ გადავრჩით. აქ გადავრჩით. შეჯახება არ მომხდარა, თუმცა დააკვირდით შავ ავტომობილს. ავტობუსის მძღოლმა უბრალოდ მოახერხა დამოხრუჭება და გადავრჩით. თუმცა არის კიდევ კადრები, სადაც პირველი შეჯახება მოხდა. ცოტა მოგვიანებით, რა თქმა უნდა, მაგ კადრებსაც მოგაცვლით. ასევე უნდა მოგაწოდოთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ უკვე დაჯარიმებები იწყება ჭავჭავაძეზე, დაწყებულია უკვე. ჩართული არის სპეციალური ვიდეოკამერები, შესუსტან ერთად ჩვენ თანამშრომლობთ, სადაც ყველა დარღვევა პოლიციელის გარეშე ფიქსირდება და, რა თქმა უნდა, ეს დაჯარიმებულ ადამიანებს ყველაფერი ოფიციალურად მიუვათ. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება, რომ მაქსიმალურად დავიცვათ მოძრაობის წესები, გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, ერთმანეთის ჯანმრთელობის უსაფრთხოებაზე ვიზრუნოთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. აი, ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა დღეის მდგომარეობით. ეხლა შეგვიძლია გადავიდეთ ის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე.